პოეტი ქალი, ჩემი ცისანა ანთაძე. მარჯვენა მხარეს ეს ახალგაზრდა გოგონა ჩვენი შეხედავ ნატალიას და იწვი რომ მშვენიერების ნიმუშია ხოსორი ვარ და არის რევაზ ლაგიძის სახელობის მუსიკალური სკოლის დირექტორი. თან პედაგოგი ხოსორი ვარ. დღეს ახლა მე როგორ ვარ იცით ორ ვარდ შორის ამოსული ეკალივითა ვარ. როგორ ახლა ორი ლამაზი ქალბატონი გიზის გვერდზე და შენ რაღაცებს საუბრობ მაგ და ლაპარაკობ. მაგრამ მე მინდა გითხრათ ერთი რამ. რომ რადგანაც პოეზია არის სამყაროს მეფე და მუსიკა კიდე იგივე პოეზია მუსიკაში გაცოცხლებული, ამიტომ მოდი დღეს წვანებითაც ეკუთვნის უფრო დიდია შენზე, მაგრამ ჩემზე უმცროსია ერთი 30 წლით. პირველი ალავერდი გადავიდეთ ქალბატონ ცისანასთან და 80 წლის იუბილეი. ქალბატონ ცისან ჩემზე პატარა 30 წლით. და ქალბატონ ცისანასთან გადავიდეთ ალავერდს და პირველი ლექსი ვთხოვოთ მას ახლა დაწერილი ლექსი, რომ მიუძღვნას ჩვენს ულამაზეს გადაცემას და ჩვენს უმშვენიერეს ბათუმს და ბათუმელებს. ეს ლექსი ევას, ჩემ შორეულ დედას. ცა დაპყრობილი ჯერ არ მინახავს. თითქოს იყავი, არც ახარ თითქოს. მარხვის დღეები სხეულს ინახავს. ამბობენ იგი ცით ხანძარს იქრობს. ვერ დავინახე ცა კარს გადაღმა, განწირულია ქალი და ვნება. ედემის ბაღი მაშინ გადახმა, როცა ლილიტა შერაცხეს ევად. არ არის ქალი მარტივი მცნება, არც წითელ ვაშლით მოსაქრთამავი. ადამიანთან იგი ტიტველი დასვეს და უფლისნებით ვნება თამამი. რომ ქალი უნდა ვთმობდე ქალობას, ნუ შეეცდება ბჟუტურს მავანი. ევას სული მაქვს და ევას სისხლი, მას ვგავარ მისი შთამომავალი. ბრავო. ქალბატონო ცისანა, გაგვანებინოთ ეხლა რამდენიმე ლექსი თქვენი. მახუნცეთიდან დაძრული სიო. ეს ლექსი დავწერე მაშინ, როდესაც სოფელ მახუნცეთში დაიდგა ძეგლი, მამული სადარაჯოს ესეთი ძეგლი. სიმართლეს უდგას ზეცა თავდებად, გაწონას სწორდა მზეზე თარაზო. უფლის ჯილდოა, ქვა საჯილდაო აკდევს მამულის დიდო დარაჯო. რა სიყვარულით გივლია ჩემო, ვერ მოგაცილეს მუხას მუმლიანს. გმირის ბეწ ყველა ვითი ტვირთებდა, ამ გზებით მხოლოდ წმიდანს უვლია. მიყვარხარ ჩემო, ესეც ბედია, ვით მაგდალინელს უყვარს იესო. სადღაც უბირის ბაგემ გამოსცრა, ღვთის სიყვარული გაპატიესო. მიყვარხარ ჩემო, შენი ხიხანით, შენი სხალთით და სარი ჩაირით. სიმაღლებს ზომავ შენი ქონგურით, სიყვარულს სწავლობ შენი შაირით. უფლის სიტყვა ხარ, სულში საფენი, იქ გავთენდები, სადაც მეგულვი, წლებთან დავმარცხდი, ეგ არაფერი, სიყვარულში ვარ გამარჯვებული. დღეს საქართველო გაგულდიდდება, ერთი მარეხკი ჰყავს ხალთა სიონს. დღეს შეეხება ილორის გუმბათს, მახუნცეთიდან დაძრული სიო. სიმართლეს უდგას ზეცა თავდებად, გაწონა სწორდა მზეზე თარაზო. უფლის ჯილდოა, ქვა საჯილდაო, აკდევს მამულის ბრძენო დარაჯო. ბრავო. აბა კიდე რა ქალბატონ ცისანა. პოეტი სათქმელს არ ერიდება, არც ამას სოფლის ნაივი აღლიშს. ამოჰყრის სიტყვებს, ვით ზღვა მარგალიც, გააფთრებული სულის წიაღი. ვერ შეაჩერებს სიტყვას ცუნამიც, ნაღდი სიმღერა თვითონ ხმიანობს. მიდი და დაფნის ხესთან გაჩერდი, სხვას რაღა სითხოვ შეიღბლიანო. მიდი შეირგე რომ ხარ პირისპირ ამხელა ცასთან, ამდენ საფლავთან. ვისაც ეგონა ზეცა დაიბყრო, რომ არ ელოდა ისე ჩაფლავდა. რა იოლია იყო მოკვდავი, შენ კი ირთულებ ყოფას მიწიერს, ნუ აკვირდები მარტივ რეგვიზიტს. სცენაზე ფარდა ისე მისწიე, ალბათ იქნება ეს ბოლო სიტყვა. ტანში იმგვარად მცრის და მაციებს. გთხოვ მაპატიო, მამულის ცაო, ჯერ ერთი სიტყვაც ვერ შეგაწიე, ისეთი რომელს შენ იმსახურებ, ისეთი როგორც მე მსურდა მეთქვა. ვერა ვცდი ხილულ კაბადონს, აქ გრანელივით მიმაბა ღმერთმა. მასვე მადლობა, არა ვარ მორცხვი, არც უბადრუკი, ამით მოვიგე, უკვე დავლაშქრე საწუთრო ბორცვი და უთვალთვალებ ცაში მორიგეს, მაინც ამას თვლი მე ბოლო სიტყვა,
ხედავ მომავლის ინფორმაციებს. გთხოვ, მაპატიე მამულო ჩემო, ფსალმუნი სიტყვა ვერ შეგაწიე. შენ გენაცვალე შენ. ქალბატონის ან აბა კიდე რა ძალიან გთხოვ. არჩევანის პასუხად არადანსაც ცაცრიდა. აგერ ქეა დიდუბე. აგერ ქეა მთაწმინდაც, ძმაო ასე სადა ეს მინდა და ის მინდა. სად იყავი, როდესაც ელვა ქამარს იხსნიდა, არც წამება გინდოდა, არც თოში და არც წვიმა, ვერ შენიშნე, თვალის წინ ჩაგიფრინა არძივმა. შენც თუ დახარ შეეშვი კეკეტკობის ვარიანტს, ვისაც ელის თაწმინდა სიცოცხლეში მკვდარია, ზეცას თავის ფანი ყავს, არ კეკლუცობს სალოსი. გვირგვინს გვიან დაიდგამს უფლისნებით დალოცვილს. გონი იცვალა ლეთემ სათავე, გონი თავად დღე მეკცა იავარ. შენს ნანგრევებში ფრთებ მოჭეჭყილი, მზე დაშრეტილი მკვდარი იავარ. მართლა ბედშავმა შენს წმინდა სხეულს ბაგე შევახე რაღაც იმედით, რად მომაგონე შუბლი დედისა, რომელსაც ცისკენ მივაცილებდი. უცებ ვიგრძენი, რომ ვარ არცა ვინ, სვეშებ ორკილი კუტი, საფყარი, რადგან არ ძალმიც, რომ ჩაგეშენო და გაგიმრთელო ერთი ნაბრალიც. იყო გალობა, ენთო სანთლები, თითქოს ორიცა ერთმანეთს კვეთდა, ჩამოდიოდა ცრემლი ორნამენტს, შენს გადარჩენილ ერთადერთ სვეტთან, რაღა ვიღონო, იმედი რა, იმედიც ქარმა გამინიავა. შენს ნანგრევებში ფრთებ დაჭეჭყილი, მზე დაშრეტილი, მკვდარი იავარ. რაღა ვიღონო, იმედი რა, იმედიც ქარმა გამინიავა. შენს ნანგრევებში ფრთებ დაჭეჭყილი, მზე დაშრეტილი, მკვდარი იავარ. მართლაც ბანას ნანგრევები რო ნახოთ ოკლარჯეთის ტერიტორიაზე. ეს ნანგრევებში მზე დაშრეტილი, აუ. აი, საშინელება ტკივილია, უდიდესი ტკივილია და მართლა ერთი ნანგრევია გადარჩენილი, მეტი არაფერი, ერთი კედელი სულ. რაღაც მოთქმა გინდა, გოდება გინდა, მართლა ეს გოდება არის ჩემთვის, ეს არის გოდება. გოდების კედელთან ვიდექი. ცევდით ივსება თანდათან ზეცა, თანდათან სიზმრებს სხვა ძალა მართავს. ნეტავი ახლა სუდარა მეცვას და ვახლობლობდე აღსავლის კართან. ნეტავი ფარდა დაეშვას ახლა და დამავიწყდეს გუშინ ვისვენდე. დავბრუნდებოდე ბავშვობის სახლთან და დედაჩემის ლოცვებს ვისმენდე. ნეტავი ფარდა დაეშვას ახლა, რა ვინატრო არ ვიცი თვითონ, რაც და მესიზმრა პირდაპირ ახდა, მტკიოდა სული, ვტიროდი ვითომ, აღარსად იდგა ბავშვობის სახლი, ქარი კიქროდა, აშჯერ აშარი, იგივე ეზო, შუბლზე ყინულით, თითქოს მოსტაცეს დედას თავშალი. აღარც კი მინდა უკან მოხედვა, ახალგაზაფხულს ანდერძში ჩავდებ, დაუსვამ ბეჭედს, ხელს არ მოვაწერ. აქ ავტოგრაფი არ უნდა ჩანდეს. მე კიდე მოგიწევ თქვენ აუცილებლად ჯერ სანამ დავთვალდება კიდე წაიკითხავთ ლექსებს და მე მინდა ერთი რამე ვთქვა. ქალბატონო ცისანა, მე ვიცი რომ თქვენ მეუღლე არ აკავთ ახლა, ხო სწორია? დიდი ხანი არ აკავთ. მე მყავს მეგობარი ფრანგი, მწერალი 82 წლისაა. დიახ. სპორტსმენი, ჩოგბურთელია და მაგარი პროზაიკოსი. უნდა ერთი თქვენი ლექსები ქართული იცის. იცის, მართლა? მართლა გეუბნებით. და უნდა, იმიტომ ქართველოლოგია. რას ამბობ? უნდა თქვენი ლექსები წავიღო და აი ამ ლექსების პატრონი შეიძლება ბოლოს მოგიწიოთ საფრანგეთში ცხოვრება. მე მეჯვარე ვიქნები, შეგაუღლებთ და დიდ ქორწილს გადავიხდით პარიზში. შანზელიზეზე. მაგარია. მართლა გეუბნებით. ამ ლექსებით მას დაახვევთ დაბრუნს. 100%-იანი. დიდი მადლობა თქვენი ლექსების. შეგვიძლია მხოლოდ ვიცინო. არა, რატო იცინოთ? შეიძლება ეს რეალობა გახდეს. ჩემო ულამაზესო ქალბატონო, მშვენიერების ნიმუშო, ჩვენ ერთმანეთს ხვდებით ყოველთვის, როცა ძალიან დიდი დღესასწაულებია, ესე იგი ბათუმში და ეს ხდება ყველაფერი ოპერის სცენაზე. მე უდიდესი ქათინაურები მიმიღია თქვენგან სცენაზე გამოსვლის წინ.
თქვენის ქალი ბრძანდებით, რომელმაც იცით, როგორ შეამკოთ ადამიანი, როგორ მას ასიამუნოთ და ვიღაც უბრალოდ რომ ბობღავს მიწაზე ზეციური გახადოთ უცბად. თქვენი სიტყვებით. ხო და მე რა მაინტერესებს ახლა თქვენ მე არც ვიცოდი რომ მუსიკალური სკოლის დირექტორი ბრძანდებოდ მე პატიოსად გეტყვით რომ მე მეგონა რომ თქვენ იყავით ლიტერატორი რომ თქვენ იყავით ქალბატონი რომელიც ესე იგი რომელმაც დაამთავრა უნივერსიტეტი და დაამთავრა ლიტერატურის ხაზით, ქართული ლიტერატურის ხაზით უნივერსიტეტი. თურმე მე ვცდებოდი, მაგრამ არ ვცდები, იმიტომ რომ თურმე არ აქვს არავითარი მნიშვნელობა რას დაამთავრებ და რას ემსახურები. მთავარია როგორ ილტვი, როგორ გესმის, როგორ გაქვს სისხლში და ხორცში გათავისებული ქართული ენა და ქართული ლიტერატურა, როგორ გიყვარს პოეზია, როგორ გიყვარს პროზა, როგორ ფილოსოფიურად უდგები საკითხს და როგორ ზებუნებრივად და ეროვნულად უყურებ შენ სამშობლოს. ეს ყველაფერი თქვენშია. მე მინდა ახლა გითხრათ ერთი რამ, რომ ეგრე არ არის ხა როდესაც მთავრობა ესწრება, როდესაც მოდის ესე იგი მინისტრები მოდიან, რა ვიცი, ქვეყანა და იქ შენ და განსაკუთრებით კიდე ისეთი ხალხი მოდის, მწერლები, პროზაიკოსები, პოეტები, მხატვრები, ეს ხალხი არის ყველა ხელოვნების წარმომადგენლები და იქ თქვენ განდობენ ამხელა დიდი ესე იგი საზეიმო კონცერტების საყვანას ან საღამოების, რა თქმა უნდა, თქვენ ეს დაიმსახურეთ, ეს ხანად ეს არ ხდება, იმიტომ არავინ არც ერთი რეჟისორი თავის თავს საფრთხეში არ ჩაიგდებს სხვისი გულისთვის. მე ახლა მინდა თქვენთან ალავერს გადმოვიდე და მოდით გავისაუბროთ იმაზე, თუ რა მიგიყვანათ ამ კონდიციამდე, როგორ მოხდა თქვენი ამ კუთხით გაბრწყინება და რანაერ ფლობთ, რანაერ ესე იგი ურუსკიხ какой секрет говорю вас. ხო, რა გაქვთ ისეთი, რითაც აი ესე ამ დონეზე მოხიბლეთ მაყურებელი და ამავე დროს ის რეჟისორები, რომლებიც თქვენ განდობენ ამ ყველა კონცერტების საყვანას. უპირველეს ყოვლისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ბატონო გივი უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ჩემთვის ნამდვილად სასიამოვნო სიურპრიზი იყო და აქ ვგილოცავთ 2019 წლის მობრძანებას, შობა ახალ წელს და ეს წელიწადი უფრო წარმატებული იყოს ჩვენთვის, ხელოვანების და ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე იყო 2018. რაც შეეხება ჩემი ცხოვრების წესს, მრწამს, კრედოს, ცხოვრობ შემდეგი დევიზით. რასაც შენს თავს არ უსურვებ, იმას სხვასნო გაუკეთებ. და იცხოვრე ისე, რომ შენი ყოფნა იყოს აუცილებელი, ხოლო არ ყოფნა შესამჩნევი. საოცრად მიყვარს ხელოვნების ყველა დარგი. რა თქმა უნდა, პრიორიტეტული ჩემთვის არის მუსიკა და თქვენ წარმოვიდგენთ გვერდში ვაყენებ პოეზიას. და ეს თქვენ მე შემამჩნევთ ბატონო გივი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. აი, ქეც ვიხრი მართლად პოეტების და პოეზიის წინაშე და სცენა მაძლევს ამის საშუალებას, რომ აი ამ კუთხით გამოვჩდე და გაუზიარო მსმენელს, მაყურებელს ჩემი აი ეს мотивация, ეს სიყვარული. მაგრამ რა თქმა უნდა, მუსიკა არის ჩემი სულის და სხეულის განუყოფელი ნაწილია, მაგრამ როგორც ხედავთ, არაფრით არ უშლის ერთმანეთს პირიქით. თქვენ კარგად ბრძანეთ, რომ მუსიკა და პოეზია არიან ძალიან ახლოს ერთმანეთთან და ლამის შერწყმული და ძალიან ავსებენ და უხდებიან ერთმანეთს. რაც შეეხება ჩემს წამყვანობას, როგორც თქვენ ბრძანეთ, სულ სცენაზე მხედავთ და ჯერჯერობით არ ვბეზდები მაყურებელს და ძალიან ბედნიერი ვარ და კმაყოფილი ამით. ეს არის ჩემი მთავარი ალბათ, როგორ გითხრათ, ჰობი. უცხო ენებთან ერთად, აი წაყვანა კონცერტების ორგანიზება და საღამოების მოწყობა და წაყვანა. პირველად 15 წლის ვიყავი სამუსიკო სასწავლებლის პირველი კურსის სტუდენტი და ბატონმა თემურ შალვაშვილმა აჭარისთვის ეს სახელი ძალიან ცნობილია, ეს გახლავთ დღემდე წლების მანძილზე აჭარის სიმფონიური ორკესტრის პირველი ვიოლინო ბატონი თემურ შალვაშვილი და მან გამომარჩია ჯგუფში და მითხრა, აი გოგონა ძალიან გთხოვ დღეს საღამოს გამოიპრანჭე და ჩემი კლასის კონცერტი წაიყვანეო. და დღემდე ვუმადლი ბატონ თემურს, რომ მაპოვნინა ჩემი თავის სცენაზე ამ კუთხით, ამ ამპლუაში, ვინაიდან ამას ახლა სპეციალურად
დამთავრება არ უნდა უნივერსიტეტის, ეს არის შენი ჰობი და შენი დამატებითი დაუშვათ პროფესია. ხო, მართალია შეძენილი და აი ზუსტად რეჟისორული კუთხი დანახული და ბატონმა თემურმა რომ ჩამაბარა მისი საღამო და წარმატებით გავართვით თავი, შემდეგ მეორე კოლეგამ მესამე მეოთხე და ესე გავწდი სასწავლებლის ფარგლებს გარეთ და შემდეგ უკვე სამინისტროს ეგიდით ვატარებდი საღამოებს. შემდეგ ამას დაერთო ის ფაქტი რომ რამდენიმენაც შევისწავლე, ვინაიდან მაქვს კონტაქტები სამსახურეობრივი, რა თქმა უნდა, უცხოეთის, ევროპის სხვადასხვა ქვეყანასთან და ამან გამოიწვია ჩემი ენებით დაინტერესება და ძალიან მეხმარება კომუნიკაციაში და წამიყვანია კიდევაც ინგლისურად, რუსულად, იტალიურად საღამოები, ახლა გერმანულს ვეუფლები და ეს ძალიან მეხმარება და მსიამოვნებს, რა თქმა უნდა. რომელ ქვეყანაში ხარ, იმ ქვეყნის გუთი დაიხურეო და ინგლისში ვარ, ინგლისურად ვისაუბრებ, გერმანიაში გერმანულად, იტალიაში იტალიურად და ეს უკვე გამომადგა, იმიტომ რომ ჩემი სკოლა, რომელიც 1976 წლიდან ფუნქციონირებს, როგორც რევაზ-ლაღედის სახელობის სამუსიკო სკოლა, კოლეჯი გახდა და ეხლა სკოლა 9 წლები გახლავთ, 6+3 9 წლიანი სწავლებით და მასში დღესდღეობით 658 მოსწავლე ეუფლება მუსიკის ჯადოსნურ სამყაროს და მათ შორის 50% არის პოტენციური ლაურეატი, ხოლო დანარჩენი 50% არის ნამდვილად ძალიან განათლებული, პერსპექტიული მსმენელი მაყურებელი, რომელსაც ეცოდინება როდის დაუკრას დასში კონცერტის სრულობის დროს და ამით არ შეუშალოს ხელი კონცერტს პირიქით დაეხმაროს. გვაქვს 4 სხვადასხვა მიმართულება: საფორტეპიანო, პრიორიტეტული, ვოკალური, საორკესტრო და საგუნდო სადირიჟორო. აქვე მინდა დავძინო, რომ რევაზ-ლაღედის სახელობის გოგონათა გუნდი არის 13 ჯერ საერთაშორისო, რესპუბლიკური და რეგიონალური კონკურსების ლაურეატი, ასევე ბევრი პიანისტი ყავს სტაბილური ლაურეატები და ჩემი მთავარი мотиваცია მაინც იყო, როცა გავხდი დირექტორი უკვე 13 წელია, მე 14 წელია ამ პოზიციაზე ვდგევარ, საორკესტრო განყოფილების წამოწევა წინა პლანზე და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს უკვე არარეალური კონკურსი მაქვს ამ მიმართულებით, როცა რომ ძლივს ყურებდით ელემენტარულად ვიოლინოებს, არათუ სხვა სასულე ინსტრუმენტებს და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ პედაგოგს, თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ მშობელს, რომელთა დახმარების გარეშე, გვერდში დგომის გარეშე შეუძლებელია გადალახო ის ბარიერები, რაც ახლავს მუსიკის შესწავლას. ვინაიდან აი ამ აპლოდისმენტების უკან აი უზარმაზარი შრომა და ოფლია ჩადებული, როგორც მოსწავლის მხრიდან, ასევე პედაგოგის და მშობლის მხრიდანაც. და ამისთვის მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ თითოეული მათგანის. ჩვენ ძალიან საინტერესო პროექტები გვაქვს 2019 წელშიც გველოდება წინ იტალია, აზერბაიჯანი, არაერთხელ თბილისი და ყველაზე მეტად ზუსტად ქართული პროექტები არის რთული და ძალიან დიდი კონკურენცია გახლავთ, ვინაიდან ქართულ ნიჭერებას ხომ საზღვრები არ გააჩნია. სწორედ ქართველებია შენი ძირითადი კონკურენტები, უფრო ვიდრე ევროპელები და მით უმეტეს აზიელები. აგრეთვე გველოდება წინ ხორვატია და ბევრი საინტერესო პროექტი. სამწუხაროდ შეუძლებელია ყველა პროექტში მიიღო მონაწილეობა, ვინაიდან ეს გარკვეულ თანხებთან და დროსთან არის დაკავშირებული, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი სკოლისთვის უფრო პრესტიჟულ და ხელსაყრელ კონკურსებს ავირჩევთ და მათთვის მოვემზადებით 2019 წლის მანძილზე. და მე მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ჩვენი სკოლის ცხოვრებაში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს 10 თებერვალს და მე საერთოდ მადლიერების გზნობით ძალიან ვარ აღჭურვილი ეს ჩემო ოჯახმა ესე მასწავლა, მე არასოდეს არავის სიკეთე არ დაუვიწყო. ხსოვნის საღამოს მართავ ყოველ 10 თებერვალს, რომელიც ეკუთვნის ჩემს წინა დირექტორს, ხელოვნების დამსახურებულ მოღვაწეს, ცნობილი ვაშთა სახელმწიფო ვოკალური ანსამბლის ბათუმის კონსულტანტს წლების მანძილზე ბატონ სულიკო გიორგაძეს. სწორედ იგი შევცვალე მე მისივე თხოვნით და წლევანდელი 10 თებერვალი განსაკუთრებულია, ვინაიდან ეს არის მისი 80 წლის იუბილე და
ის გრანდიოზულად ჩატარდება ზაქარია ფალეშვილის სახელობის სამუსიკო სკოლის სააქტო დარბაზში აჭარის სახელმწიფო სიმფონიურ ორკესტრთან და ანსამბლ ბათუმთან ერთად. და მე ყველა ბათუმელს ვეპატიჟები ძალიან დიდი სიყვარულით, ვინც კი ამ ადამიანს იცნობდა, ან ზოგადად აინტერესებს რევაზ ლაღიძის სახელობის სკოლის დღევანდელობა, გთხოვთ გვეწვიოთ 2019 წლის 10 თებერვალს, ეს გახლავთ კვირა დღე, თავისუფალი დღე და ნამდვილად გაგილამაზებთ საღამოს 5 საათზე ყოველს გელით ამ არაჩვეულებრივ საღამოზე, რომელიც მიეძღვნება სულიკო გიორგაძის ხსოვნას. დიდი მადლობა ქალბატონო ნატალია, ახლა რა იყო ისეთ კარგ ნოტაზე დაამთავრეთ თქვენი საუბარი, რომ რაც რო გადის, უფრო ცივი ხდება ადამიანი, უფრო გული რაღაცა მდგომარეობა კარნახობს გულს და არა გული მდგომარეობას. და რა კარგია, როცა თქვენ ახლა თქვენ წინამორბედს, რომელიც ახლა 80 წლის ხდება, ხო სწორი ვარ? 13 წლისին გარდაიცვალა. ხო, ვიცი, ხო, 80 წლის ხდება, ხო და მაგას ვამბობ. ხო და თქვენ იმდენად კეთილშობილი ქალბატონი გზავდებით, რომ ყოველ წელიწადს უხდით მას ხსოვნის დღეს და აი ეხლახანს ესე იგი შეუსრულდება უკვე მას 10 წელი, რაც თქვენ უხდით იმას, ხო სწორი ვარ? 13 წელი, ხო 13 წელი შეუსრულდება და მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ როცა ადამიანს შეუძლია რომ თავის წინამორბედს ესეთი პატივისცეს, ის თავიდანვე თავის თავს უკეთებს უდიდეს სიკეთეს. თვითონ არ ფიქრობს ამაზე, მაგრამ უკეთებს, იმიტომ რომ თქვენ შემდეგ 100 წლის შემდეგ ვიღაცა მოვა თქვენს ადგილას. თუ იმას სინდისის, აი მისხალი მაინც ექნება, ისევე მოექცევა თქვენს სახელს და უკდავყოფს. როგორც თქვენ დღეს ექცევით აწუხე გარდაცვლილ იმ კაცს, იმ დირექტორს, იმ ხელოვან ადამიანს, რომელთანაც ერთად თქვენ მოღვაწეობდით ადრე, ხო სწორი ვარ? ეს ძალიან კარგი, ახლა მე რა მინდა ვთქვა? ერთი რამე არის და ხალხს ეს ვერ გაუგია, რატომაც მე არ ვიცი რა ხდება. მე ამას იმებზე უყურებდი მექსიკურ იდიოტურ ფილმს. რატომღაც საქართველოს ტელევიზიები, ყველა ტელევიზია მოწოდებულია იმისთვის, რომ რაღაცა ინდური ფილმები, მექსიკური, ბრაზილიური, ოღონდ ეს ისენი რა, სატელევიზიო ფილმები გვაყურებინონ და ისედაც უკვე გამოთაყვანების გზაზე დამდგარი ერი მთლად გამოათაყვანონ. ხო და ესეთი ფრაზას უსმინე ქალბატონო ციცάνε, ერთი გოგო ურეკავს მეორეს. სადახარო ეუნება და სახში ვარო. მეო თავისუფალი ვარ და შენს თავისუფალი ხარო? იმან ვთქვა კი თავისუფალი ვარო. მოდი იცი რა ვქრათო, ეხლა შევხვდეთ ერთმანეთსო და სხვის უბედურებაზე ვიჭორავოთ. აი შვილებს ვიცავარ ჩემსას, აი ჩემს შვილებს ვიცავარ. უსმენდი ამას, უყურებდი ამ ტელევიზორს და ჩემს თავს უთხარი, ნუ თუ ვინ შეისყიდა ეს სერიალი, ერთი წამით არ დაფიქრებულა იმაზე, რომ ერთხელ მაინც ენახა რას ყიდულობდა. და თუ მან ეს ნახა და მაინც შეისყიდა, ის ერის მტერია. იმიტომ რომ მე არ მინდა, როგორც ქართველ კაცს, რომ ისეთი ფილმები ვანახო ჩემს ახალგაზრდობას, სადაც ესეთი სიტყვებით მიმართავენ და ესეთ აზრს გამოთქვამენ მეგობრები ადამიანების მიმართ. მოდიო ერთმანეთს შევხვდეთო ეხლაო, თავისუფლები ვართო და სხვის უბედურებაზე ვიჭორავოთო. ნუ თქვენ წარმოგიდგენიათ ეს აი სხვის უბედურებაზე ვიჭორავოთ. რო ეთქვა რომ მოდი ვიჭორავოთ. ვიტყოდი ქალები არიან და იჭორავონ დილამდე. თურმე ბედნიერება ყოფილა, როცა სხვის გაუბედურებულ მდგომარეობაზე შენ ჭორავ. წარმოგიდგენიათ ახლა ამაზე ხო და მე რატო ვთქვი ახლა ეს? რა ბედნიერება, როცა აი მარცხი მიზის ქალბატონი ცისანა, ჩემი მეგობარი, ჩემი უმცროსი მეგობარი, მე ამის ბავშვობა მახსოვს. რამდენჯერ დედამისმა გამაყოლა სკოლაში და ცელკი ბავშვი იყო, გარბოდა, გამორმოდა აქეთ. მართლა. ეხლა და აგერ მიზი უნიჭერეს პოეტი მიზის, აგერ მარჯვი ჩემი ნატალია ეს მშვენიერი ქალბატონი, რომელიც ყოველ თავრობის ღონისძიებებს უძღვება და უძღვება გენიალურად. უძღვება აი ისე რომ მთელი დარბაზი აღფრთოვანებულია ყოველთვის მისი ინტელექტით, მისი შინაგანი მწამსით და რაც მთავარია
პოეტური აი აღმაფრენით, რაც ამ კალბატონს გააჩნია. და მე მინდა კიდევ თქვა ერთი რამ, რომ ცინცკილაძე არსებობს ესეთ ზურაბ ცინცკილაძე, რომელიც მევლუცო თამაშობს და ზურაბ ცინცკილაძეზე მინდა ვთქვა, რომ მე არც ერთ მწერალს, არც ერთ პოეტს არ ვანდობ ჩემს პროზაულ ნაწარმოებებს, რომ წაიკითხონ სცენაზე ზურაბ ცინცკილაძის გარდა. ეხლა იგი თურქეთშია, გადაღებებზეა იქა. ხო და რო ჩამოვა, მე აუცილებლად მოვიწევ ჩემ ზურაბს, ჩემ ძმას, ძალიან ნიჭიერ ადამიანს. კი, ქალბატონო ცისანა, რა მაინტერესებს? ჩვენი მწერალთა კავშირი თბილისში, საქართველოს მწერალთა კავშირში რა დღეში არის კარგად იცით. ჩათვალეთ რომ აღარ არსებობს. ადამიანები არსებობენ, რომელთაც პატივს სცემ. კი, აი ხო და მე ხა კარგად იცით რომ მთელი 14 წელი ვიყავი მწერალთა კავშირის უცხოეთან ურთიერთობის დეპარტამენტის თავმჯდომარე, გაყოლების გამგე ვიყავი. ნუ შემდეგ წამოვედი, ახლა მე ბატონ თამასთან, საწყალთან, არც გარდაცვლილთან, თამას სირტუაძესთან აკადემიაში იქაც იგივე ადგილი მეჩი და ხო და რა მინდა გითხრათ, მე ვიცი რომ აი მწერალთა კავშირი ბათუმში ისევ არსებობს და დონე აქვს. დონე აქვს, იმიტომ რომ ამ მწერალთა კავშირის თავმჯდომარე ისეთი კაცია, რომელსაც მთელი აჭარა და მთელი საქართველო პატივსცემს. პიროვნული თვისებები ყველაზე დიდია. ვინ არის ხა მწერალთა კავშირის თავმჯდომარე? დავით თედორაძე. დავით თედორაძე, რომელიც თუ მას ადამიანი ერთხელაც თუ შეხვდება მას და გაესაუბრება, ისე მოიხიბლება მისი კაცური თვისებებით, მისი ადამიანობით, მისი ვაჟკაცური შემართებით. აი მართლაც დავითია, სწორი ბრძანა, აი მართლაც დავითია, ჩემი მეგობარია ის და მე მადლობას ვუხდი მას იმისთვის. ჯერ მადლობას ვუხდი ჩემ ვახტანგ ჩემ ძმას. იმისთვის რომ მან დათმო ეს ადგილი მწერალთა კავშირის თავმჯდომარეობა და თქვა მწერალთა კავშირის თავმჯდომარედ უნდა იყოს ჩემი მეგობარი, ჩემი უფროსი მეგობარი, ჩემი ბატონი დავითიო თქვა და მართლაც მან ამით გადაარჩინა დაღუპას მწერალთა კავშირი აჭარის. ხო ვარ მართლა? 100%-იანი. თორე იგივე დღეში იქნებოდა რა დღეში ჩვენ ვართ ეხლა იქ. ხო. ეხლა მწერალთა კავშირის თავმჯდომარე დაურჩევია ცოტა ხნით, ერთი წლით რაღაც მანდ ეხლა რაღაცა მოიგონეს, თემურ ჩალაბაშვილი. გენიალური პოეტი. კი, პოეტი არის. ვაჟკაცი ბიჭი, უსაყვარლესი ადამიანი, უთმილესი. და გამიხარდა რა იცით? შეიძლება ვერაფერი ვერ შეძლოს, მაგრამ ქემაინ წესიერი კაცია, დიდი პოეტია, უსაყვარლესი ადამიანია და უთმილესი კაცია. ნახოთ იქნება. ნახოთ, ყველაფერი. კი, ეხლა ქალბატონო ცისანა, ნათქვამია, ჩემ ბჟუტურს თქვენი ლექსები მირჩევნია. ამიტომ ეხლა რამდენიმე ლექსი გვაჩუქეთ კიდე. იყო გასროლა. შედგა ქორწილი. შორს კრიმანჭული მესმის გურული. ზეცა ღრუბლების გადაკოცნილი. თუთა ნაჭამს გავს პირმოდგურული. სულ სხვა მარცვალი ჩავაგდე. დამწიფა და მწარე თავთუხი. დღეს ნერვებს მიშლის ქალაქი როგორც პიჟონის ჰალსტუხი. როგორც პიჟონის ჰალსტუხი. გეხვეწები ეს ბოლო ის კიდე წაიკითხე აკლიდან. სულ სხვა მარცვალი ჩავაგდე. დამწიფდა მწარე თავთუხი. დღეს ნერვებს მიშლის ქალაქი როგორც პიჟონის ჰალსტუხი. ხო. როგორ მეჯარება ეს ჰალსტუქომანია. მე მეგობრის მამა მყავდა, მეგობრის მამა. ლოგინშიც გასტუკით იზინებდა. არა, ზოგს უხდება. არა, გეტყვით. მე პიჟონის რაიკომის ის იყო, გამომლების გამგედ მუშაობდა და ღამე წებოდა პიჯაკი, ჩარვალი, იმით რა ქვია, პერანგი და ჰალსტუკი ეკედა. მარტო ტუბლებს იხდიდა. მას არ უნდოდა რომ თავის გაყობლების გამგეობას რაიკომში დამშვიდობობა და ძილშიც კი. როგორია? მაგრამ ცოლი მისი ქალბატონო ცისანა, მისი ცოლი. დიახ. სულ საყვედურობდა, იმიტომ რომ ის ამბავი რაც უნდა მოხდარიყო მათში ღამე, ვერ ხდებოდა გალსტუკის გამო. ცოლი მეწოდება. ცოლი მეწოდება, აბა ერთი ლექსი. ჩემი შინა მომინდა. ჩემი ოდა მომინდა. დაბრუნება მომინდა, მოვდივარ ომიდან, წუთის სოფლის ომიდან. აქ არ ვიყავს სარდალი.
ვიყავ ნაღდი მსმენელი ტყუილის და მართალის ბუხრის კვამლი მომინდა სოფლის გზა და ამინდი მომენატრა ბჟუტური შინაბერა მამიდის ახლა ხვდები რას ქვია ზეციური სამიტი ქარმა სოფლის გუმბაცე გადაწია გრამიტი ცას როგორ გავუმღერო დაღლილი ვარ ომისგან გავილუმპე მაციებ ჩემი შინა მომინდა საით ქარებო ხის ჭიშკართან შეჩერდი შეცეტო და ცანცარავ კი ყოფილხარ ჩერჩეტი ჩემი შინა მომინდა ჩემი ოდა მომინდა დაბრუნება მომინდა მოვდივარ ომიდან ენაცვალე შენ ცისანა არა უნდა გაგათხოვო აუცილებლად უნდა იმ ფრანგზე ფრანგი თან სექსუალური თან არ დაგავიწყეთ სექსუალური განგსტერია გაადგინე მილიონერი უნდა იყოს ყველა დასახმარებელი ყავს ჩემიანები ჩემი ცხოვრება სხვისას არ აგავს სხვისას არ აგავს ჩემი გზაწურილი რომ მომეზიდა სოფლის ბარაკა არც დროს მქონია ხელი გაწუდილი ჩემი ცხოვრება სხვისას არ აგავს გავარ ჯოკონდას წინათ წანწურილი ნაცვლად წითელა ბატონებისა სიყვარული მაქვს სულში აცრილი შენ სიყვარულზე უფრო მეტი ხარ რომ დაგიტიო არ მაქვს ადგილი ვენის გადაჭრა თურმე ყოფილა სიტყვის პოვნაზე უფრო ადვილი შენ გენაცვალე ვენის გადაჭრა თურმე ყოფილა სიტყვის პოვნაზე უფრო ადვილი არა ის განგსტერი სექსუალური შენია ცისანა არა იქ რაღაცები თქვენ თავისი მილიონები არა აქ რაღაც ლექსი ხო და წვრილი მიყვაწო რა წვრილიო გზაწვრილზე ალაბარაკი ხო ყურადღებით არ მიესმენ აბა ცისანა ერთი ლექსით გაჩვენე რაც ვერ გითხარ მამულო უსაშველოდ მაწვალებს მე შენსავით ვტირი ვარ რა ვქნა შენგენაცვალე სიყვარულს ვერ უწამლე გრძნობა ზნეზე გავცვალე თავ დაღმართმა მომისრო ზნეზე ახლა იმე რაღაცა სხვარამე მომესმა და გავგიჟი ახლი და წაიკითხე ეს ლექსი აბა ახლი რაც ვერ გითხარ მამულო უსაშველოდ მაწვალებს მე შენსავით ვტირი ვარ რა ვქნა შენგენაცვალე სიყვარულს ვერ უწამლე გრძნობა ზნეზე გავცვალე თავ დაღმართმა მომისრო რა ვქნა შენგენაცვალე მზეო სითფო ნაკლულო უშენობა მაწვალებს ცაო მაინც ჩემი ხარ ცაო შენგენაცვალე მართლა შენგენაცვალე აბა ერთი ლექსიც ჩემო ცისანა ამ ლექსს ყოველთვის ვკითხულობ და მიყვარს ამირამ ბუაძეზე ხوارა გაქვს ლექსი დაწერილი ამირამ სული კოყოროშიაძის ვაჟიშვილზე არა მაგრამ ერთი ლექსი მაქვს რომელიც მიყვარს ძალიან და ეს უძღვენი ქართულ ხმებს კრიმანჭულს კაი ხმა უნდა მიდი გენაცვალე ადვილად იტყვის მავანი სოფლის შენებას რა უნდა ცისკენ წასული ამაღლებული ხმა უნდა შაშვი და კაკავი ბულბული ბოლო რა უნდათ ირაოს მოსაშვილდავად მხოლოდ ქართულიცა უნდა ბულბულ საიადონეთა ხმებო შემკრებნო ბომონდთა გულითა საგალობელსა გოგიდოლიძე ხომ უნდა სიტყვებო სულში ნაწრთნობნო მზეთ შენ ხარ ვენახით შენ ხარ მოსავლის საფრთხო ტაძარში უგონაშვილოთ ვერ შეხვალ ისევით კაი მელექსეს ლექსში რიტმი და ზმა უნდა სიმღერას თქვენ რომ ამშვენებთ იმგვარი ქარიზმა უნდა კრიმანჭულს კაი ხმა უნდა კაი ხმა განასხვა უნდა კარგახნის თვალმიფარებულ מחარბელს დანახვა უნდა ანზორის ბანი და ტენორი თამაზაშვილის და მოძახილი გივისა ორბივით ცაში აჭრილი ხომ რეკდნენ გლოვის ზარები ხომ გავაცილე დენდები გალობა მაინც არ წყდება მაინც გალობით ვთენდებით რა შეაჩერებს ცისნებას სანამ ზე ვარდთან კუნდრუშობს სიმღერა ჯიშის ჯილდოა ბულბული მხოლოდ ბულბულშობს ერთად ნამღერი ნადურით სოფლის შენებას რა უნდა ირაოს მოსაქარგავად მხოლოდ ქართულიცა უნდა აბა არ უნდა შენ გენაცვალე ფიცავარ ღმერთის ძალას იცი რა ლექსია მე ორ პოეტზე ვგიჟებოდი მთელი ჩემი ცხოვრება აქ ბათუმში აჭარაში ეს იყო გორგილაძე
და ეს იყო ფრიდონ ხალვაში. შენ იცი როგორ ვაფასებდა ჩემთვის ღმერთების დონის პოეტია ჩემი ვახტანგ გლონტი. მაგრამ გეტყვი კაცურად, ეხლა შენ რო ლექსიც აიკითხე, აი თვალწინ დამიდგა ჩემი საყვარელი გორგილაძე რა თქო, როგორ შენ ეხლა უმღერე აი ამათ, ისე უმღერ და ისე მთლიანად აჭარა. და გთხოვ რომ ეს ლექსი ახლიდან კიდე წაგვიკითხო. კრიმანჭულს კაი ხმა უნდა, ძღვნად ქართულ ხმებს. ადვილად იტყვის მავანი, სოფლის შენებას რა უნდა? ცისკენ წასული ამაღლებული ხმა უნდა შაშვი და კაკაბი, ბულბული ბოლო რა უნდად, ირაოს მოსაშვილდავად მხოლოდ ქართულიცა უნდა. ბულბულს საიადონეთა ხმებო, შემკრებნო ბომონდთა, გულითა საგალობელსა გოგიდოლიძე ხომ უნდა. სიტყვებო, სულში ნაწრთობნო, მზეთ თქვენ ხართ, ვენახით შენ ხარ, მოსავლის საღვთო ტაძარში უგონაშვილოდ ვერ შეხვალ, ისევით კაი მელექსეს, ლექსში რიტმი და ზმა უნდა, სიმღერას თქვენ რომ ამშვენებთ, იმგვარი ქარიზმა უნდა, კრიმანჭულს კაი ხმა უნდა, კაი ყმა, განასხვა უნდა, კარგა ხნის თვალმიფარებულ მახარბელს დანახვა უნდა ანზორის ბანი და ტენორი თამაზაშვილის და მოძახილი გივისა ორბივით ცაში აჭრილი ხომ რეკდნენ გლოვიზარები ხომ გავაცილე დენდები გალობა მაინც არ წყდება მაინც სიმღერით ვთენდებით რა შეაჩერებ ცისნებას სანამ ზე ვარდთან კუნტრუშობს სიმღერა ჯიშის ჯილდოა ბულბული მხოლოდ ბულბულშობს ერთად ნამღერი ნადურით სოფლის შენებას რა უნდა ირაოს მოსაქარგავად მხოლოდ ქართულიცა უნდა აბა არ უნდა აუ ბრავო მე მინდა ერთი რამე ვთქვა ახლა აი მე ვიყო არაკაცი მე რო ახლა ვიყო მილიარდელი ციცან აი ამას ვიძახი ღმერთის წინაშე აი ღმერთის ან მილიონერი რო ვიყო რა აი მარტო ამ ლექსის გულისთვის ისეთ ჩაჩუქარს გაგიკეთებდი რომ თელ მსოფლიოს პირი დაეღო საერთოდ აი ყველაფერი ზადია ბატონო გივი წიგნი ვერ გამოვეცი აი მაგაზე მე მოგეხმარები და მაგას გამოვცემ მაგაზე მე მოგეხმარები და გამოვცემ მაგაზე აი მე ვდებ ესე იგი პირობას ბათუმის წინაშე მეტი რა ვქნა ხა მაგაზე მე ვარ ისა რა ქვია პასუხისგებელი ეხა მე რაღაცას გეტყვი აი როგორი ლექსია იცი ეს ლექსი არ იყო ეს იყო ისტორია ჩემი ქვეყნის ჩემი სამშობლოს ფოლკლორის ისტორია იყო ეს იყო გმირთა ღაღადი ეს იყო გასოცხლება მართის სულების ეს იყო გალობა იყო აი ყველაფერს ვიცავარ ზოგი ლექსია წვალობა და ზოგი არის გალობა ზოგი რო ლექსი და ის წვალება უბედურება შენი ლექსი ეს იყო გალობა იყო ყველაფერს ვიცავარ რა ეკლესიის გალობა იყო რა მადლობა შენ ამ ლექსისთვის მე მინდა მადლობა მოგიხადოთ ჩემო ულამაზესო ქალბატონებო მე გეტყვით რომ სოფლიოს პოეზია მე ხა ზეპირად ვიცი ლორდ ბაირონიდან დაწყებული ხო შექსპირის სონეტები ჯონ კიცის სონეტები რა ვიცი ყველათი თუ ვინმე არსებობს პუშკინი ლერმონტი მარინა ცვიტაევა ანა ახმატოვა რა ვიცი აი ხა რომელზე წავიდეთ ხო მთელი ჩემი ქართული პოეზია რა ვიცი აი თაშეცხმული მაქვს რა ეს ყველა რუსული პოეზია მიყვარს ძალიან გამიგეთ გინდაც გოეთე გერმაი ვგიჟდები გოეთეზე გამიგეთ ხო მაგრამ აი გეტყვით ერთ რამეს ყველა კარგია რა ყველა დიდებულია მაგრამ მოდით პირდაპირ ვთქვათ ეს ჩვენ ვიცით შეძმა მსოფლიო მარიცის რუსთველის დაერი არაფერი ხო არ არის ქვეყანაზე გალაქტიონის ენაზე ხო ვერავინ ვერ დაწეს ვერასდროს იმიტომ რომ მან ლექსის ენა თვითონ გამოიგონა მან იგი ისეთ სიტყვებს ხმარობს პოეზიაში რომელიც ქართულ ლიტერატურაში არ არსებობდა მან ეს ღმერთისგან შეისხორცა და ჩვენ გადმოგცა ხო სწორი ვარ აი ახლა მე აღმავთოვან ამ ლექსმა ზეციური გამხადა და უფრო ენერგეტიკაში ენერგია შემმატა რა და მე რა მინდა ვთქვა ბატონებო ჩემთვის მაინც ხომ მთელი მსოფლიოს პოეზია ვიცი მაინც აზიური პოეზია სულ სხვა რამეა ჩემთვის რა შუა აზია
აი ნიზამი, ჰაფიზი, რუდაკი, ომარ ხაიამი, გამიგეთ აი ჯამი ეს სხვა ხალხია მაინც და მე ვფიქრობ რომ ძალიან მიყვარს რომ რუსულად ვეძახიან პერსიდსკაია პოეზია. გამიგე? მე ვფიქრობ რომ მაინც აზიის პოეზია ეს სხვა რამეა რა. ეს არის აი აქედან აი წამოსული. ხელი აზიის სიცხეა. ხო იცი რა ხდება აი აქედან მოდის მე ეჯახება ტვინს. ხდება ვულკანი დაჯახების დროს და ამ ვულკანის სხივები აი ამოფრქოული ვულკანია მათი პოეზია. და ქართული პოეზია ყველაზე ახლოს არის და თითქმის დაძმობილებულია და გადაჭაჭულია აზიის პოეზიასთან. არ მართალი თუ არა. ჩემო კარგებო, დამილოცნი ხართ, დიდი მადლობა რომ დღეს ჩემი სტუმრები იყავით. მე თქვენ კიდე მოგიწევთ გადაცემაში, ღმერთი იყოს თქვენი მფარველი და მე ვფიქრობ რომ ღმერთი არს თქვენთან. როცა ადამიანს შეუძლია ესეთი პოეზია კონდეს, როცა ადამიანს შეუძლია აგერ გვერდზე მიწის ქალბატონი რომელმაც სხვისი დაწერილი ლექსი ზეციური გახადოს თავის საკითხვით, ესე იგი ღმერთი არის ჩვენთან და არის ესეთი რუსი იყო უდიდესი ესე იგი მოაზროვნე და რელიგიური ფილოსოფიის ერთ-ერთი მამამთავარი რუსეთში ეს იყო ბერდიაევი და ბერდიაევი წერს ადამიანო შენ ცაში ნუ ეძებ ღმერთს შენ თუ შეგიძლია გიყვარდეს სამყარო ღმერთი არს შენში დღევანდელ გადაცემაში ღმერთი იყო თქვენთან მადლობ დღევანდელი დღისთვის